15 ივნის მთელი საქართველოს მასშტაბით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ტარდება. Მოსახლეობა პირდაპირი წესით მერებსა და გამგებლებს ირჩევს. Რამდენადაა რიგითი მოქალაქეები ინფორმირებული, რა ტიპის არჩევნები ტარდება? Ვისი არჩევა უწევთ ან იცნობენ თუ არა მერობისა და გამგებლობის კანდიდატებს? Ამას ჩვენი გამოკითხვიდან გაიგებთ. Ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, როგორც ვიცი, სოფლები ირჩევენ გამგებელს, ხოლო რაც შეეხება ქალაქს, ქალაქი ირჩევს მერს. Მე პირადად ვცხოვრობ ოზურგეთში, ქალაქში და ვირჩევ მერს. Რა თქმა უნდა, მიმდინარეობს ახლა არჩევნები, ყველა ეს ყველასათვის ცნობილია. ჩვენთანაც ვირჩევთ სოფლის გამგებელს. გამგებლის კანდიდატი რა თქმა უნდა ცნობილია. მერის არჩევნებია. ხოდა დამოუკიდებელი დეპუტატებიც არის, რომელიც ირჩევენ დამოუკიდებლად. Მე სოფელში ვცხოვრობ და ვირჩევთ საკრებულოში. სოფლის დეპუტატს ვირჩევთ და გამგებელს ვირჩევთ. კანდიდატს ვიცნობ ჭანუყვაძეს, მეც არავის არ ვიცნობ. Რამდენი მერობის კანდიდატი ყავს ქალაქს და რამდენად იცნობთ თითოეული მათგანის პროგრამას? მართალი გითხრათ, ყველას პროგრამას არ ვიცნობ, მაგრამ თითქმის ყველა მერი ვიცი, რომელი პარტიიდან არის და ვინ არის. ბიოგრაფიაც ვიცი მე პირადად და ვინ მის წარმოადგენს თავის წარსული როგორი ქონდა, მომავლის ხედვა როგორი ქონდა, მაგრამ მართალი გითხრათ, ყველასე არ ვიცი. Საკმაოდ სულფასოვნად გვაქვს ინფორმაციას, რადგანაც ქალაქში ვცხოვრობ, მეტეს ნაწილთან ქონდა მოსახლეობა შეხვედრა და სულფასოვნად გვაქვს ინფორმაციას. პროგრამას ახლა მე სამის პროგრამა ვიცი და იმას გავეცნობი, ახლა დრო კი არის კიდე. არჩევნებამდე 19 დღით ადრე ნომერ 60-ის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ზვიად თენიეშვილი არჩევნებში დარეგისტრირებული მერობისა და გამგებლობის კანდიდატების, ასევე პარტიებისა და მაჟორიტარების რაოდენობას აკონკრეტებს. თვითონ ქალაქ ოზურგეთში რეგისტრირებულია 8 მერობის კანდიდატი, მათ შორის ერთი ქალბატონი. თვითმმართველ თემში რეგისტრირებულია 3 გამგებლობის კანდიდატი. რაც შეეხება საინიციატივო ჯგუფების მიერ წარმოდგენილი მაჟორიტარული კანდიდატების რეგისტრაცია, გაიარა 36-მა კანდიდატმა, მათ შორის 5 ქალბატონია. თვითმმართველ ქალაქში 5 მაჟორიტარულ ოლქში რეგისტრირებულია 53 კანდიდატი. თვითმმართველ თემში 28 მაჟორიტარულ ოლქში რეგისტრირებულია 160 კანდიდატი. შეგახსენებთ და გეტყვით, რომ ოზურგეთში 3 გამგებლობის კანდიდატია: მერაბ ჭანუყვაძე, ბლოკი ქართული ოცნება; შალვა თავდიშვილი, ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა; მინდია კეჭაყმაძე, ბლოკი არასაპარლამენტო ოპოზიცია. რაც შეეხება მერობის კანდიდატებს, ოზურგეთში 8 მსურველია დარეგისტრირებული: ირმა კვაჭანდირაძე, ბლოკი არასაპარლამენტო ოპოზიცია; კახა ჩავლეშვილი, ინო ბურჯანაძე, ერთიანი ოპოზიცია; ლევან გოგუაძე, ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა; შოთა გოგიბერიძე, დავით თარხანმოურავი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი; ლაშა მოისრაფიშვილი, ბლოკი თვითმმართველობა ხალხს; ლიმანე ტაპადაძე, სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს გზა; მირზა ჩხიკვიშვილი, შალვა ნათილაშვილი, საქართველოს ლეიბორისტული პარტია; ბეგლარ სიორიძე, ბლოკი ქართული ოცნება.